გამარჯობათ, ეს არის ჯექსპეროუ 13. ეს კიდევ ჩემი ჩენელი, მე ვარ ლუკა კალანდარიშვილი და ეხა რა მინდა მე რო ვთქვა. მე ვაპირებ let's play-ების გადაღებას, ანუ ვერავის ვერ დავპირდები, სავარაუდოდ გავაკეთებ ამ let's play-ებს ან ერთ წელში, ან ორ წელში, ანუ კომპიუტერს აქ რაღაცეები გასაკეთებელი, ანუ ხელის შესავლები აქვს, ანუ ბევრი რაღაცაა გასაკეთებელი. და ეს მიკროფონი ცოტა რაღაც ღრიალებს, მიკროფონის საყიდელი მაქვს. ზუსტად ერთ წელში რა უფრო, ანუ გავაკეთებ ამ კომპიუტერს და რა ვიცი კიდე. ანუ ვთხოვთ, რომ ახლამდე სანამ, ანუ დავდე მე აქ ვიდეოები, საცდელი ვიდეოები დავდე, მაინტერესებდა რა მოხდებოდა, აი ერთ კვირს დადებულია წინა პირველი ვიდეო, ბოლო ვიდეო, რაც დავდე და აქ 38 ნახვა. ანუ ეს არაფერი ისეთი არ არის, მაგრამ ჩემთვის მაინც რაღაც არის და ვთხოვთ, რომ დაალაიქოთ, დაასაბსკრაიბოთ ჩემი არხი და ნუ ახლო მომავალში, უახლოეს მომავალში მე გავაკეთებ ნელ-ნელა რაღაცებს, დავიწყებ. შეიძლება ეხლაც გავაკეთო რამე, მაგრამ ნაღდად ვერ დაგპირდებით, რომ გამოვუშვებ სრულ იმით 60 FPS-ით მინდა რომ გადავიღო, ანუ ვიდეო, მე არ მინდა რომ უყურო მართლა რაღაც სლაიდ შოუს და ის რა ქვია, უაზრობებს რა მოკლედ. ნუ ეს ეხა რავი, წესით უნდა მოწვანდეს ხალხს, რა გოლდებს, გოლდის სურათები და ეგეთი რაღაცები მოწვანთ ხოლმე და აქ დავდე და რა ვიცი, ნახეთ აბა თქვენ თუ მოგეწონება დაალაიქეთ, თუ არ დაალაიქებთ, აზრი არა აქვს, ანუ ტყუილად უნდა ვიწვალო რაღაცა. ნახოთ აი ამ ვიდეოს მერე ვნახავთ რა მოხდება და როგორ მოხდება. თუ თქვენ თუ მართლაც წამოვა ცოტა არხი ცოტა წინ წამოიწევა იქამდე სანამ მე let's play-ების გადაღებას დავიწყებ, მაშინ დავიწყებ, მართლა დავიწყებ let's play-ების გადაღებას. ანუ ძირითადი თემატიკა, რა თქმა უნდა, იქნება ტანკი ონლაინი. ვიმართავ ტანკისტებს, რომ ანუ მე ვაკეთებ თითქმის ამ ყველაფერს ტანკისტებისთვის და არა იმ სხვებისთვის, ანუ ის ქაუნთერი და ისინი ეგეთი რაღაცები ივსება. ქაუნთერსაც კი ვთამაშობ, მაგრამ ანუ არ ვიცი ზუსტად ქაუნთერის ვიდეოებს გადავიღებ თუ არა, უფრო ალბათ გადავიღებ ტანკი ონლაინის ვიდეოებს ძირითადად, მაგრამ ერთი ორი იქნება იქ ქაუნთერის და რაღაცეებიც. ეს ყველაფერი არის ჩემო მეგობრებო, თქვენზე დამოკიდებული, ანუ რამდენი subscribe-ი და ეგეთი რაღაც ლაიქები და ნახვები ექნება, ანუ თქვენზეა დამოკიდებული, თუ მინდათ დაალაიქეთ, თუ მინდა ნუ დაალაიქებთ ეხლა ეგ თქვენი გადასაწყვეტია უკვე, მანდ მე ვერაფერს ვერ გადავწყვიტავ, მაგრამ თუ დაალაიქებთ, პირობას გაძლევთ, რომ უახლოეს მომავალში მე გადავიღებ let's play-ებს და რა ვიცი, მოკლედ ეს იყო რა ჩემი სათქმელი, კარგად ბრძანდებოდეთ.